მოკლედ ეხლა გავიაროთ მეცხრე დავალების სიტყვები და სიტყვების შემდეგია to swim, ცურვა, to jump, ხტუნვა, to play, თამაში, to ride, ტარება, ცხენის, ველოსიპედის და ასე შემდეგ, ხოლო to drive არის მანქანის ტარება ან მგზავრობა სატრანსპორტო საშუალებით, მაგალითად ავტობუსით, ტაქსით და ასე შემდეგ. To run, სირბილი, to cook, საჭმლის მომზადება, to see, დანახვა, to fly, ფრენა, to walk, ფეხით ზიარული, to climb, ცოცვა, to sing, მღერა. To read, წაკითხვა. ნახეთ, აქ იყო წარმოდგენილი ზმნები და ყველა ზმნა იწყებოდა to-თი. ანუ თუ არის to-თი დაწყებული ზმნები, ამათ ქვია სხვანაირად ინფინიტივი, ანუ ზმნის საწყისი ფორმებია ესენი. ინფინიტივი, ანუ ზმნის საწყისი ფორმები. შემდეგ წარმოდგენილი გვაქვს აქ კიდევ სამი ახალი სიტყვა. Well, კარგად. How are you? როგორ ხარ? I'm well, კარგად. Very, ძალიან. I'm very well. მე ძალიან კარგად ვარ. და მესამე basketball. Basketball არის კალათბურთი. მოკლედ ეს არის ის სიტყვები, რომლებიც მეცხრე დავალების ფარგლებში სავარჯიშოებში შეგვხვდებათ.